ხვალ 18 აგვისტოს დილის 10 საათიდან სამცხე-ჯავახეთის რეგიონში და მათ შორის ბორჯომში ანალოგური სიგნალი გაითიშება. ეს იმას ნიშნავს, რომ რეგიონი ციფრულ მაუწყებლობაზე გადავა. ეს ცვლილება შეეხება მხოლოდ იმ მოსახლეობას, ვინც მაუწყებლობას სახლის ანტენით იღებს. სიახლის გასაცნობად ბორჯომში საინფორმაციო ხასიათის შეხვედრა ეკონომიკისა და მდგრადი განვითარების სამინისტროს, ციფრული მაუწყებლობის სააგენტოს, ტელერადიო ცენტრის და კომუნიკაციების ეროვნული კომისიის წარმომადგენლებმა გამართეს. Საშიში და საბანიკო არაფერია, ბუნებრივია, რადგან ეს უკვე დიდი ხანია დაანონსებულია, ინფორმაცია დიდი ხანია ამის შესახებ გადაიცემო და უბრალოდ უნდა შეამოწმოთ თქვენი ტელევიზორი. თუ თქვენი ტელევიზორი არის ულტრა თანამედროვე ტელევიზორი და არის ეგრეთ წოდებული DVB-T2 სტანდარტის ტელევიზორი, მაშინ თქვენს ტელევიზორს აჭირდება სეთ-ბოქსი, სხვა შემთხვევაში ნებისმიერ ტელევიზორს, აი ვთქვათ როგორც არის ეს ტელევიზორი, ეგრეთ წოდებული მუცლიანი ტელევიზორი, ზურგიანი ტელევიზორი, მას აუცილებლად აჭირდება ციფრული სიგნალის მიღები, ინდივიდუალური მოწყობილობა სეთ-ბოქსი. აუცილებლად უნდა მოიკითხოთ ეს სეთ-ბოქსი სამომხმარებლო ტექნიკის მაღაზიებში, რომელიც არის თქვენს რაიონში. ყიდვისას ყურადღება უნდა მიაქცეთ იმას, რომ აუცილებლად უნდა მოყვებოთ ეს გადამყვანი კაბელები. გარდა ამისა, ინსტრუქცია უნდა იყოს ქართულენოვანი. აუცილებლად უნდა მოახდინოთ სეთ-ბოქსის გატესტვა ადგილზე, რა ხან მოსახლეობა დარწმუნებული იყოს პროდუქცია, რომელსაც ყიდულობს, არის უმაღლესი ხარისხის და რაც მთავარია, მას უნდა მოყვებოდეს გარანტია. ციფრული მაუწყებლობა მოსახლეობას საშუალებას აძლევს საუკეთესო ხარისხის 25-მდე სატელევიზიო არხი მიიღოს. სახელმწიფო მულტიპლექსი აგრძელებს საზოგადოებრივი მაუწყებლის სამარხს, ეს არის პირველი არხი, მეორე არხი და აჭარის ტელევიზია. გარდა ამისა, კერძო მულტიპლექსი შეხვდეს სტერეო პლუსი აგრძელებს უკვე მთელი საქართველოს მასშტაბით დაახლოებით 22 არხს და გარდა ამისა, ადგილობრივ დონეზე ადგილობრივ მაუწყებლებს აქვს შირული სპექტრი და გარდა საკუთარი მაუწყებლობისა მათ შესაძლებლობა აქვთ 2016 წლის 1 მარტიდან გაავრცელონ სხვა მსურველი მაუწყებლებით. შეხვედრას ბორჯომის მუნიციპალიტეტის სოფლების ერთმუნებულებიც ესწრებოდნენ. რა თქმა უნდა, არის რთული გასაგები და არ არის ეს მოსახლეობისაც ისეთი ძნელი საკითხი. ხალხი ზოგადად ინფორმირებულია და თუ ვინმეს კიდე რამე დამატებით შეკითხვა გაუჩნდება, მზადყოთ, რომ მიიღოთ ეს დღევანდელი შეხვედრიდან მიღებული ინფორმაცია. და ასე დაახმარებით, რომ თქვა. რა თქმა უნდა, და ტექნიკურადაც მზადყოთ, რომ დავეხმაროთ. ციფრულ მაუწყებლობაზე გადასასვლელად მზად არის ბორჯომის სატელევიზიო ანზა და ტელეკომპანია ბორჯომი. ანზა პრაქტიკულად გადასულია ციფრულ მაუწყებლობაში, ანალოგური მოდიოდა პარალელურად, ახალგან ეს ანალოგური გაითიშება. სამუშაოები ძირითადად სამუშაო თვითონ ადგილზე დამთავრებულია, ეხლა სამუშაოები იწყება რაიონების დასაფაროთ. და ესეც ალბათ ნელ-ნელა დაიფარება მთელი რაიონი. ხვალიდან ტელეკომპანია ბორჯომიც იწყებს თიშავს ანალოგურ მაუწყებლობას და გადავდივართ ციფრულ მაუწყებლობაზე. იმედი მაქვს, რომ უფრო მეტი მაყურებელი შეძლებს, რომ მიიღოს ადგილობრივი ტელეკომპანიის სიგნალი და ნახოს ჩვენი გადაცემები. თუმცა ხვალდილიდანვე ჩვენ ვიწყებთ გაზომვებს, გაზომვით სამუშაოებს ვაწარმოებთ, რომ ზუსტად დავადგინოთ ის რუკა, სად მიიღებენ ტელემაყურებლები ტელეკომპანია ბორჯომის სიგნალს და ამის შესახებ ისინი აუცილებლად იქნებიან ინფორმირებულები. ციფრულ მაუწყებლობაზე გადასვლის პროცესი 25 აგვისტოს მთელი ქვეყნის მასშტაბით დასრულდება.